მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის ნიკა შოუ 1 2 3 და დღეს ჩვენ გვექნება თამაში არ სახელი დაგვავიწყდა, მაგრამ ძალიან მაგარი თამაში. მოკლედ ვიდეოში თვითონ ეხლა ბაც გაჩნდება სახელი და ხო რა მაპატიეთ დაგვავიწყდა სახელი თვითონ. მოკლედ რა უნდა გავაკეთოთ ამ თამაშში? ბაბი უკვე ბაბი, გამარჯობა, რატო რუთხარი გამომწერებს? ნიკა. რა? უყურე გუცეკ. აიღე? რა ღორი ხარ, მეც მჭირდებოდა. კარგი. მოკლედ მეგობრებო, ამ თამაშში ჩვენი მიზანია მონსტრისგან დავიმალოთ და ჩვენი ბაზა როგორ ვთქვა? დავიცვათ. ხო და გავადიდოთ. რაღაც ჯანდაბა გავუკეთოთ მოკლედ ჩვენი ბაზას. ნაით. იქ კიდე ერთი სკივრია თუ მაიცა. ეს სკივრი ჩემთან დახურულია. იქნებ მე შემინდა გავახო. კი. წარმოდგენა ხარ? გამარჯობა, რატო არ თხარი მეგობრებს? ა? ო. ხო, მე მინდა იქ რაღაც. რატო აიღე ტყუილად? ეხა მე მექნება. ი. ოპ. ეგ მთელი ძალით. ო, ღამეა. დაგერხა. ღამით უკვე არა, პირველ ღამეს არ არის საშიში. პირველ ღამეს არაფერი არ არის საშიში. ა. გოგო, გამარჯობა უთხარი გამომწერებს. არ ვეტყვი. ნახეთ რა ღორია მეგობრებო, ხედავთ? ხო. როგორც იქნა, ბაბი არის ჩვენ არხზე. რატომ არ იყარეთ თევილი ეს დრო? ეს აი ეს ჯანდაბა აქ უნდა დავრგოთ. ხე უნდა დავრგოთ აი აქ. პირველ დღეს უბრალოდ მონსტრი დაგვაკრდება თუ როგორი ლამაზები ვართ. ხო, მეც არაფერს არ გააკეთებს. ეს არის ჩუბაკაბრა, მეტი არაფერი. დღესდღეობით ასე იქცევა. მერე არაფერს არ გააკეთებს. ვარვარე. ხეები ჩააგდე თუ შეიძლება თავის ადგილას. ვაგდებ. ანუ კოცონში არა აქ, იმიტომ რომ აქ შეგვიძლია ავაშენოთ. მაგისთვის ახლა რო ვაგროვებ. მოდი ფერმა გვჭირდება პირველ რიგში. მე მაპს ვიყიდი მანამდე, რუკა გვექნება მეგობრებო ეხლა და რა დებილი ვარ, სად დავდგი? ვარვარე უყურე სად დავდგი? შეგვიძლია გავამოძრაოთ? არა მგონია. მაიცა იქნებ შეგვიძლია ისა exit. არა. კაი, რა მნიშვნელობა აქვს იყოს ახლა? არ შეგვიძლია? არ იჭრება ხო? არა. კარგი. მაშინ გავაკეთოთ მე ფერმა ხო, ფერმა უნდა გავაკეთოთ. არა უშავს. არა უშავს, კარგი, არა უშავს. კარგი, მე წავედი დავთვალე. მეც უნდა რა ქვია გადაძარცვა აქაურობა. მთავარია მგელი არ შეგვხვდეს წინ. ო, ბარბარე, ნახე რამდენი ხე ვიპოვე. იცი შენ საწმელს მოუარე ჯობია. საჭმელი არ გვაქვს. მგელი დამინახავს და. მგელი შეგჭამს. ჩესტი ვიპოვე. ყოჩა. გუდისა. რა არის, რა არის? გუდექსი ავიღე. კარგი, რამე რომ მომცე, არა საერთოდ, ხო? შენ ახლა რაღაცას გიპოვე. ვაიმე მადლობა. კი. უი. მგელი ეგ ეგრე არ მეშინია. ვარვარე ცოტა ხანში მოგვშივდება და მოვკვდებით. ვიცი. კარგი მოტივატორი ვარ, ხო? მოტივატორი. აი ეს რო გაქვს. უ, აქ რაღაც ვარვარე პირველად ხედავ ამ შენობას. არაერთხელ ვთამაშობდი, მაგრამ აქ მე ვიყავი უღარ. რაღაც არა, აქ არ იყავი მგონი. ვიყავი, მაგედან ავიღე და მგელი მოგვძევს. ვიცი, მაინც და მაინც მე რატომ? დამეხმარე ხო? შენ გუდექსი გაქვს. წავიღე მე ამათ. წაიღე, მე კი. გახსენი ჩესტი აბა რა გაქვს? ჩემი იქნება, ჩემი იქნება, ჩემი იქნება. მე დეგუცი კი თუ რა ჯანდაბა ქვია იმას. სხვა სხვა ესე. ეხა რატო არ ვარ იღბლიანი? ადრე იღბლიანი ვიყავ. კარგი ამათ ბაზაზე ოე. აქ რაღაც გამოქვაბულია ხო არ ვარე? იქნებ ესენი გავრუთოთ ეს გამოქვაბული. მერე გავაკეთოთ. ოი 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 ოი. გითხარი, მერე გავაკეთოთ მეთქი. არ გიტყვია. ხო იტყვე მეგობრებო, ხო არაფერი არ თქვია. უბრალოდ ყრურობ ხარ, მერე თქვი. არ ვარ, ვარ, ყრო არ ვარ, უბრალოდ შენ არაფერი არ გიტყვია. უბრალოდ გეზიზღები. საუკეთესო მეგობარი არ ვარ. ოკეი. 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 ეხლა ის არ გვაქვს სამწუხაროდ დროის რაღაც ჯანდაბა, ამიტომაც ო, აქ ბარბარე მონსტრი არის აქ? ბარბარე რაღაც ყუთი ვიპოვე. ჩესტი. ზაღამდა უკვე? ო, არმორი, სამაგეროდ არმორი მაქვს. Take. Store. არ დაღამებულა, უბრალოდ იქიდან ჩანდა რომ დაღამდა. მე საერთოდ ბაზაზე წავალ. <coughs> ბაზაზე ვარ მე. აა, კაი. ო, რამოდენიმე წამში იქნება ღამე. მე 5-5-დან ვარ. ანუ ხუთი ნივთი მაქვს ხუთიდან, ხო. რასაც არ უნდა ნიშნავდეს ეს. აი, არ გაქვს რა ის კაცი. ვინ? ბანიფუტი მაქვს, მერე გუდექსი გამოვართვი თუ გინდა. გუდსეკის არ ყიდი ის თუ რა ჯანდაბა ქვია. გუდექს. კი, მაგასაც ყიდი. <gasps> რა დერი ხორცი გქონია, ბარბარე ყოჩაღ. ო, აი ეს მონსტრი არის მეგობრებო. აი ეს საშინელებაა. მე ამის ჭამა მომიწევს, იმიტომ რომ ცოტა პატარაზე ვარ. გული. მეც. ცოტა შევჭამ მეც. რა შეჭამე? ბერეთ შეჭამე, ბერეთს გაძლევ კარგ სიცოცხლეს. რა? აი, აღარაფერი. წავედი რა ბერი? სტაფილოებს ავიღებ. ო, სტაფილოს ფერმა შევქმენი. დავდგა? დავდგი. всё, ეხლა სტაფილოს ფერმა. ბანი ჰოპ ჩემია. გაიგე? ხო, ვიცი. ბანი ჰოპ გადავაგდე? არა, აგერ არის. ბანი ჰოპ რა არის საერთოდ? ბანი ლეგ. აა, ვერაფერი ვერ გავიგე მაინც, კაი. ბარბარე, შეგიძლია სამი ცალი ხე მომცე, შეიძლება თუ გაქვს, რა თქმა უნდა. გუდექსი მაინც მჭირდება. არა, ჩვეულებრივ იქნებოდა. სიმართლე რო ვთქვა. Plant. ოკეი. მორჩა upgrade. თურმე კიდე ერთი შეგვიძლია გავაკეთოთ ფერმა ცხოველების. მართლა? ნუ. გაჭირვებისთვის გამოგარდება. ნახე რა შევქმენი. ისევ, ეს დამხმარებელი ხარ? შევძლებთ ნახოთ დღე როდის არის, ღამე როდის არის. თან აგერაც ანახებს. ო, ვიცი. ჩეთერული რაღაცაა. აა კიდე ის ვიყიდე რაღაც პოლკა თუ რაღაც ჯანდაბა. ოი. მე მიტოვებული საქანელო ვნახე. აქ ჩესტია. რამე თუ არის იქ ისეთი რა არის იქ? არ ვიცი. ის ორივე სხვადასხვა ნივთებს გვაძლევს. გთხოვ, რამე მაინც მომეცი რა. <gasps> გთხოვ, ოკეი? აა, შეხ გაქვს უკვე. სტორს დააჭირე. არ შეგიძლია? არა, არა შემიძლია მოგიტანო. მომიყვანე. მადლობა ბარბარე. არ ველოდი რომ შენ ასეთი ჩეთერი არ იყავი. აბსოლუტურად ასეთი ბოროტმოქმედი არ იყავი. აგერ. სად? ვინ? როგორ, სად? <gasps> Thank you, როგორც მანდ ჩესტთან ეგერ არის. ეხლა good ის მაქვს ეგ chest, სად ჩესტი? აა ისე. ნახე აბა, რამე თუ იქნა მე მომ. ისე ის კაცი სად არის? რო ყიდი ბანი ჰოპს რო ყიდი და. დაბრუნდება. ჩეთერი, კარგი. წავალ მე მაშინ. სად არის ოღონდ არ ვიცი წარმოდგენა არა. სადაც სადა ხარ? აა ვიპოვე მე უკვე. ხო, რამე ეგეთი ჩემთან სხვა ადგილას არის. რამე ეგეთი თუ გექნება თუ ანუ შენ რო გაქვს ეგეთი თუ იქნა რამე მე მომეცი. კარგი. თუ ისევე ის იქნება. ო. და მოიტანე. სტორუქენი. ან თეიკი, რა ვიცი. ეს რადიო რატო არ აიღე? რამდენი რადიოებია? რა თქმა რადიო. კაცო, შეგვიძლია იმაში ჩავდოთ, იმ რაღაც ჯანდაბაში. აა. ბოლტები არის ეს, უფასო თანაც. ჭაც არ გაუგილუთე. ეს კოშკი გალუთე? კოშკი. არა. რომელი? აი ეს. არა. ოჩახ, რა ჭკვიანი ხარ. არაფერი არ გაგიკეთებია თურმე. მარტო საქანელა გალუთა და მორჩა. ესე გაქვს ერთი მაინც? არა. მე მაქვს. წამოიღე იცი რა, ოთხი ბევრი ხო. და ორი მე მომეცი და ორი შენ გქონდეს. აუ, ამის აღება არ შემიძლია თურმე. ესე. ანუ, ასე. ხედავ? კაი, მაშინ თეიქს დააჭირე და ერთი წამომიღე მე. ერთი მაინც? მომაქვს უკვე. საერთოდ ახლოს არის, კიდე რომ მოვიტანოთ ერთად მოვასწრებთ. აგერ, მოგიტანი, მოგიტანი აგერ დავაგდებ, დავაგდებ. ჩვენ ეხლა გვაქვს მთლიანობაში კიდე ბოლტები გვექნება ეხლა. <gasps> ბარბარე მაპატიე. ბარბარე, შემთხვევითი შენი სიდები თუ რაღაც ყვავილი ის აქ ჩავაგდე. კაი, არა უშავს. ეგეთებს მაინც ავიღეთ. 10 ბოლტი გვაქვს. შეგვიძლია გავაკეთოთ კომპასი. რას გვაჩვენებს? აა, ეს? ეს ვიცი. 1000 ჯერ გვაჩვენებდა. კომპასს ვყიდულობ და ვყიდულობ ამ ჭანდაბას. ხო. ბარბარე კომპასი გვაქვს. აა, ის გააკეთე? კარგია. ხო, არა მარტო კომპასი, ესეც გავაკეთე, უყურე? ხეების ისა. ნუ, მაგაზე არ ვამბობ, კარგია მეთქი. მაგდაბლობ. ხეებით ადგილი არ გვაქვს, უნდა გავადიდოთ ჩვენი ადგილი, ადგილსაცხოვრებელი. აი ეს რუკა ძალიან ცუდად დამიდია, რუკა მაპ, ხო, მაპი, რუკა რა ჯანდაბა. და ბოლტი ცოტა გვაქვს. Needs crafting crafting table თუ რაღაც იმედად. Crafting table უნდა გავაკეთოთ ბარბარე. ეს კომპასი რისთვის მჭირდება, მაინც ვერ გავიგე, არაფერს არ გვაძლევს თითქოს და ძალიან კარგი, ძალიან მინდა ეხლა კარგი ისა რა ჯანდაბა ქვია იმას? გუდექსი? ხო. აი ეს კაცი მოვიდეს და მერე გავაკეთებთ. ბანი ფუთს რომ ისი. რატო არ მოდის? ა? მე რა ვიცი, კაცო, მაგას კითხე. ბოროტი კაცი. ოკ, რა, ეს სხვა არის. მოვიდა ეს კაცი? ამ არა, არ ვხედავ საერთოდ. არა, არ მოსულა როგორც ჩანს. იქნებ საერთოდ არ მოვა. მე გაგვებუტა. მოვა. გაგვებუტა ასე რომ ვიცი. არ მოვა ბარბარე, რატო მატო? ინფო, რაღაც მონსტრზე ამბობს ინფორმაციას. Information. ო! ტყვიები მაქვს რივოლვერის, მე თვითონ რივოლვერი არ გვაქვს სამწუხაროდ. მე თავიდანვე ვნახე ადგილი. მეგობრებო, გთხოვთ რომ არ დაგავიწყდეთ არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს დალაიქება, გამოწერა და ზარზლაკი დაჭერა და ბენზინი ვიპოვე ბარბარე. ბენზინი. მოიტანე, კარგია. აი სახლი არაფერი არ არის საერთოდ აქ. აყურე ნიკა რა შვები, პირველ იმაზე ხორცები დევს, მეორეზე დევს თაფილები და ზედაზე მინდა ისინი, იისფერი ისინი როა. აა, მაყვალი თუ რაღაც ჯანდაბა. აა, გვაქვს მაყვალი. აი აი აი, იქ რაღაც დევს. იქ რაღაც დევს ბარბარე, იქ კარგი. მაგრამ კაი, ამას შორს წავიყვან ახლა. მოდით, მოდით, მოდით. მე ახლა გავექცევი, დავბრუნდები იმ ადგილას და მოვპარავ იმ ჯანდაბას. ე. ა. ოი, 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 ოი. ა, უკვე ვიყავ. კარგი. კაი, ერთ წუთში. ო, ფერია ვიპოვე. შენი წრეული ფერია. ფერიას 20 ის უნდა ყვავილი. ერთი ყვავილი ავიღე. კიდე ერთი ავიღე. ყველა აიღე, ყველა რა. მის სახლში არის ძალიან ბევრი ყვავილები. კარგია, 20 ყვავილი უნდა გქონდეს თუ გინდა რამე რომ მოგვცეს. სტაფილოს სიდა აქვს. 8 9 ყვავილი მაქვს. Berry seeds, flower seeds. რაში მჭირდება ეს? მოდი დაბრუნდი, ჯობია თორე რა. Flower seeds და berry seeds რაში მჭირდება? ამას მაძლევს მარტო. მეც არ აქვს. Flower seeds გამოიყენე? არა. კი არ მოუცია, მაძლევს თვითონ ფერია. თუ ვიყიდი, შემიძლია ვიყიდო მასთან ეს. აქ მეტი არაფერი არ არის, კარგი. რა სწრაფად დავრფივარ, ამას ვერ მივიჩვიე. კარგი, კარგი. აუ, ათაქია კიდევ. რა? ა. დაგვესხმებიან თავს? პირველი ღამე ადვილია. თავს დაგვესხმებიან? ხო, მაგრამ პირველი ღამე ადვილია. აი, ყურე როგორ მაგრა ვქენი? ოკეი. ერთი ბენზინიც კი გვაქვს. თამანთო? კი. ო, რამდენი აგვიფსო წარმომდგინარ. ო! ცოტა თუ შეიძლება შია, ამიტომაც რამოდენიმეს შევჭამ. აუ არა, ყველა, რა? ძალიან პატარაზე გაქვს გული. უი. შემთხვევით კი არ მიჭამ, ნიაპი ჩემი გვია. და ვიცით არ გვჭირდება. ით. პლანტ. ბარბარე ყველა ხორცი ვჭამე. კარგი. იმ დღესავით იქ დავდგეთ ზევით. ბიჭა. ო, რამდენი ბარბარე დემონი იყო აქ? ო, ის უბრალოდ. აი, აი, სად? ამოდი ზევით, ამოდი. ბოროია ვარ. ვსო, მოვკვდი. დემონი ნახეთ, მე გვი სად დგას ეგ. სატანისტი. მე გუდექსი არ მაქვს, ბარბარე. თუ არ დაურტყიეთ. No, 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 შემთხვევით, შემთხვევით, იხტუნავე, ახტი, ახტი. აძვერი პონტო, აძვერი, მოძვერი. აუ არა, მე მოვკვდები. მეც. სპრინტი გააკეთე, სპრინტ და ახტი. მაგარი იყო. მოდი ცოცხლე ჯერ ისა ავი აქაც შეგვიძლია გადავხდეთ თუ კი, აქაც შეგვიძლია. კაი, აცხადე, გული თავისით მოგემატება. მოკალი. მოკალი, მიდი, მოკალი. ნო, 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 ნო. ნო, ნო, ნო. რამ პატარაზეა მაინც, სიცოცხლე. Yes. ო, ამ დამიგდო თურმე რაღაცას გვიკიდებენ, არ ვიცი. სიცოცხლე მომემატება, კარგი? და მერე კაი, 8 წამი და გათენდება. შეიძლება ამ დემონს დავარტყა, თუ შევძლებ. არა. დემონი მოგკლავს. ღმერთო შენ მიშვები. ღმერთო. ე, მაგას მიეცი ბაჭის ისა. რა. არის აქ? ე. აი ეს რაღაცა დაგვეკიდვა, იმის ის შენ ეს ვიცი, აი ეს უნდა ჩავაგდოთ აქ რაღაც სატანისტების არის ამულეტი. აქ უნდა ჩავაგდოთ. გინდა შენ? რა? ეს გუდის და გაქვს შენ ბაჭიას ფეხი? რა ბაჭიას ფეხი? ბანი ჰოპ თუ რაღაც ჟანდება? ბანი ფუტ, ხო გაქვს? ეს ჩემი იყო, მე დავაგდე აქ. აქ მე დავაგდე, მაგრამ კაი არ შემოგვიყვეს. აბა ჩემი სად წავიდა? Yes, yes, good sack to good axe. Good axe აიღე, good sack ხო გაქვს? აა, უი, ბოროი. Всё. Good axe. I have good axe. კაი, ეხლა ბევრი ბაჭიას ხორცი გვჭირდება. ეხლა საერთოდ ბევრი ხორცი გვჭირდება. მე ხეებს მოვჭრი. უი. ცოტა plant. იქნებ good axe-ით შეგვიძლია მოვჭრათ ეს. არ იჭრება. ოკეი. ეს ამას ხეების ადგილს დავდებ. ეხლა ამ ხეს მოვჭრით. დიდი მეგობრები, დიდი მეგობრები, დიდი ხეები, ჩემო მეგობრებო, სამწუხაროდ არ იჭრება, ამიტომაც ხო. მათ გარეშე მოგვიწევს ის კაცი არის მანდ? რომელი კაცი? ის. ბანი ხო, კი არის. იცი რა, good sex ნახავ აბა და შეიძლება 30 მქონდეს. Good sex თუ რაღაც ისა? ის რო არის? ჩანთა. ე. Good sex. უი. აა, good axe მაქვს. მეც. ე, უფრო სხვანაირია თუ ხედავ. რა? Good axe-ი. Good axe-ი? ხო, ცოტა სხვანაირი გახდა, უფრო ის არის მუქი. ნახე. No, იგივეა. რა ვიცი. ყველა შემთხვევაში არ მჭირდება. აა, შენ good axe იყიდე? აა, მქონდა, მერე მაინც. მეტი არაფერი არ ქონდა სასყიდი? ა? არა. მარტო good axe თავასობდა? Good axe და old flashlight და მაქვს ესენი მაინც. Old flashlight რა ჟანდება? Flashlight-ი. შუქი. Old-ი თუ არ არის, მაშინ good-ი არ არის? Good flashlight. Good flashlight. ოკეი, მე 13 ის მაქვს ხე. ბევრი ხე გვაქვს. ქეროთ. რას გთავაზობ, იცი რას გთავაზობ? ვეგეტარიანელები უნდა გავხდეთ. ამისთვის კიდე ერთი ფერმა გვჭირდება. ა? მჰმ. აუ, ცხოველების და ღმერთო ჭამა მინდა და რას ვაკეთებ? რა ცხოველების? აა, დავთვალერებ. კიდე ერთი ფერმა ვიყიდოთ თუ რამე სხვა? და მაშინ ადვიდი კიდე ერთ იმის ფერმას. ო! აპგრეიდი გავუკეთე იმას. ძალიან კარგი. ბაბა, ეს საერთოდ არაფერი არ დაგვრჩა. აი ეს. ეხა ეს გვჭირდება. რაღაც ჯანდაბა გვჭირდება. Biofuel processor to loads and make აი ეს better fuel. ამითი შეგვიძლია ბენზინი გავაკეთოთ. დანადგარი. მაგარია. ვიყიდოთ? ნუ, გვჭირდება რესურსი. ჯერ ავაგროვოთ ნივთები. ახლა როგორც კი გათენდება, ავაგროვოთ თან და ახლაც წავიდეთ, ანუ შობა აქ ფლაშლაითი გვაქვს და. ხო, მონსტრები მგონი ახლა არ არის. არა მგონია. მე ხეებს მოვჭრი ჯერ. მეც ხეებს ვჭრი. ესა, შენ შეგიძლია წახვიდე სად მე სახლში გაუთო. ფლაშლაითი მაქვს მე. ნა, გათენდა უკვე. Plant. ჩვენ საიდკენ არ ვიყავით რომ წავიდეთ და 12 მეტალი გვჭირდება და 12 ის. რა, ბარბარე? დიდ ხეში ხე გაჩნდა. What? Plant. ხო. ახლა მე წავალ და რამეს გავალთავ თუ არ. Dead Rails-ი ვინმე შექმნა, იმის შექმნილი იქნება ეს თამაში. რატომ? იმიტომ რომ თითქმის ყველაფერი ერთნაირია თითქმის. ნუ აი ეს ჩანთა და რაღაცები მართლა ძალიან გავს. რაღაც ნივთები მაგალითად რევოლვერი და რაღაცები ხო არის? ძალიან გავს იმას. ან უბრალოდ ვინც შექმნა ეს თამაში დააკოპირა Dead Rails-ი, ან პირიქით Dead Rails-მა დააკოპირა. აა, იქ ძალიან დიდი ხე არის, მაგრამ ძალიან ბევრი მგელია, სასაფლაოა. რა? სად? სად? გამოყვები. არა, იქ ის არის ორი, ის კაცები არიან. ხეები გაქვს? არა, ესენი მაქვს. ბერი საჭმელს ვაგროვებ მე. აა. კარგი. მე ეხა წავალ და შევეცდები ამის განადგურება. ოი. რამე ვიპოვო ახალი საცხოვრებელი ადგილი. ო, ეს გვჭირდებოდა ზუსტად. მეტალი გვჭირდება, მეტალი. ო, კიდე ხე. მე 20 ყვავილი მჭირდება. ისე მე მქონდა ისე 9 ყვავილი მგონი თუ მომეჩვენ. აი. კაი, დამანებთ, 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 დამანებთ. ისე good უფრო რომელი კარგად რომელი კლავს goods ისა ნაჯახი კარგი თუ ის spare თუ რაღაც რო დიდი რაღაცა როა უფრო კარგად კლავს. Spear? აჰა. კარგი, ძალიან კარგი. ო ფულ კანისტრა თუ რაღაც ჯანდაბა ვიპოვე. ცოტა ხანში დაღამდება, მე ბაზაზე წავალ ეხლა. მე ბაზასთან ვარ, წავალ ხორცს და ვალაგებ ნივთებს. ყოჩახ. მე მოვდივარ უკვე. I'm coming. ო, კიდე ვიპოვე. ხეები. ღამდება. ცი ამდენი ხე ვიპოვე, გაგიჟდები. მე მოვდივარ, მორბივარ. ბარბარე მიშველეთ. შია? არა, კი, ნახევრად. ნახევრად, ნახევრად, ნახევრად. აა, ეს ორი შედგება, skip. კარგი. ეს ორი ფულ კანისტრა, ბაბა, ფულ კანისტრა, oh my god. აა. ქოილს მე დავდებ. არა, არ გავუკეთო ეხა. ხორცები ყოფილა შესაძლოა. ხო. უი, შემთხვევაში შევჭამე რა ბორო ვარ. რა მაგარი ხორცი შეჭამა. ხო. ბარბარე შეჭამე ერთი. ერთი შენია. რა? მინუს. მადლობა. ბარბარე, ერთი პრობლემა გვაქვს. მეტალი არ გვაქვს საერთოდ. 9 მეტალი გვჭირდება და რაღაცას 9 კი არა, უფრო მეტი, 11 გვჭირდება და რაღაცას ვხიდით. მე გარეთ გავედი უკვე. მე ბაზაზე არ ვარ. აი, უყურე ნიკა. დაგვი. ყოჩაღ. საწმელების სამეფო ააშენე? ბარბარე, მე სახლში არ ვარ ჯერ ერთი. ვიცი. გარეთ გავედი. მგონი უსაფრთხოდ ვართ. უფრო გავადიდე. ტერიტორია? აჰა. ყოჩაღ. ღამე პრინციპში ცოტა ხანში დამთავრდება და თუ გინდა გაადი რაღაც დაათვალე თან flashlight-იც გაგდა. მონსტრი რა შემხვდეს? არ შეგხვდება მონსტრი. გათენდა მაინც უკვე. მონსტრი როდის მოდის? ა? მე რა? მოიცრე. 13 ყვა გვიქნება. გლების მოკვლა მოგიწევს ნიკა. რით რატომ? იმიტომ რომ ის კაცი რო დაბრუნდეს, აი გლის დასჭირდება. ა, გლისის? კარგი, მოვკლო. აუ, ამისთვის უფრო კარგი იქნება ის. ნუ ყვავილებს ვაგროვებ. ერთი მგელი მოვკალი, არ დამიგდო ის რაც ჩვენ გვჭირდებოდა. ე ის რაღაცა ვიპოვე, უსტრა თუ რაღაცა რო ქვია. ოი, შემთხვევით ეს. ბარბარე. რკინა გვჭირდება თუ რაც ჯანდაბა ჰქვია იმას. უი, მე არ კლავს უფრო კარგად. ე, თივა ვიპოვე. ოი, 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 რა იპოვე? თივა. თივა რა არის? თივა. ა, შეგიძლია? ჩესტია აქ. მართლა? რა არის? არ ვიცი. იმედია რამე რკინა იქნება. ო, ბენდეიჯი. ძალიან კარგი, გამაცოცხლებ თუ ეხლა მოვკვდები. კარგი, მეგობრებო, ეხლა რაღაც გვჭირდება. აქ ძალიან დიდი ვიდეო გამოგვდის ძალიან დიდი ვიდეო გამოგვდის. საჭმელი მჭირდება, საჭმელი მჭირდება. უ, მგელია. სად? ეო. ვინ როგორ? ნო! შავი მგელი მომსდევს. დამერხა. რამდენი ხორცი გვაქვს? ეს ხორცი უნდა ვჭამო. შემთხვევით იმის მერე რომ მეჭამა, შემთხვევით იქ ჩავდე. კარგი. აა, შავი მგელი. ვსო. ახლა მჭირდება საშინლად დახმარება. რატო? შავი მგელი მომსდევს. შავი თუ წითელ თვალები? წითელ თვალები, ეს შავი მგელია. აა, ანუ ბოროტი მგელი. ჯერ კიდევ ბევრი ხანი არ დაღამდება, ამიტომაც მეც წავალ და გავილთავ რამეს, ვიპოვი შევეცდი. ოპაჩ. აი, ჩვენ გვაქვს ოთხი რკინა. ბარბარე, ეს მინდა გავილთო. ეს მგლები პრინციპში ხა მთლად საშიშები არ არიან. ე, სადაა რო წახვედი შენც რო ხარ? მოხვალ ჩემთან? მოიცა ერთი წუთი. მინუს ერთი მგელი. 27 წამში ღამდება, ჯობია დაბრუნდე. შევეცდები ამ მგელის მოკლას. ბარბარე, ძალიან ცოტა მგელი დარჩა აქ და, ნუ, რას ფიქრობ? გავძარცვოთ ეს რაღაც ადგილი? მე არ მცველია გასაძარცვად, აქ ხეებს იმარშვები. ხუთი მგელი უნდა მოკლა და იმის კარი გაიღება. არ, კარგი, მერე მოკლად, ახლა დაბრუნდი ბაზაზე ჯობს. ორი მოვკალე ხუთიდან. აუ, ეგ დიდი არსება მოდის. რა დიდი არსება მოდის? რა შენ ხარ? არა, ეგ რა დიდი არსება და მგონი ჩვენ დაგვსდევს. ოი. აა, ეს შენი აქ აა, შენ გეკიდებოდა. რა? მე მეკიდებოდა? ხო. შენ დაგზევდა ხო? ვაუ, სატანისტი. ეხლა წავიდა ხო? აჰა. ძალიან კარგი, იცოდეს და იცი ადგილი. ბარბარე, იცი რამდენი ხორცი მოვიტანე? მ. მაგერ. ეს ყველაფერი ხორცია. გადევი მან თავის ადგილას. რკინა გვჭირდება ბარბარე, რკინა. ჩემი აზრით ეს დღესთვის საკმარისი იყო მეგობრებო, გთხოვთ რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწვიოთ არხი და ზარს დააჭიროთ. ყველას კარგად, ხო? ხო ბები? ხო, კარგად. კარგად, კარგად.